PMG. Нарративы განსაკუთრებული ლოკაციიდან განსაკუთრებულ სტუმრებთან ერთად როგორც ყოველთვის ცხადია ორშაბათია დღეს აქტიური სამუშაო დღე ცხადია აუცილებლად უნდა მივიღოთ მნიშვნელოვანი мотиваცია დილიდან იმისთვის რომ წარმატებით წარმართოთ სამუშაო კვირის საწყისი ნახოთ გადაცემის ანონსი და სტუმრების ჩამონათვალე დღეს Морги нарративы განსაკუთრებული ლოკაციიდან სტუმრების ბლოკში ნუცა მეტრეველი რუსთავის ფიზიკა მათემატიკის სკოლის კურსდამთავრებული და თათუ ჩორბაჩიძე ჯორჯიან დენს კლუბის დამფუძნებელი ეს ქალების ნარატივია ვანცა ვახიძესთან ერთად დიახტა პირველი ჩვენი სტუმარი ნუცა მეტრეველი რუსთავის ფიზიკა მათემატიკის სკოლის კურსდამთავრებული ნუცა მოგესალმები უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის გადაცემაში მონაწილეობისთვის განსაკუთრებულ არეალში განსაკუთრებული საუბარი გველის ცხადია მე ვიცი რომ ჩოგბურთითაც იყავი გატაცებული და საკმაოდ წარმატებით თამაშობდი ჩოგბურთს ასევე ძალიან ბევრი სამოქალაქო აქტივობები გვახსოვს თქვენს ხარჯზე თუმცა დავიწყეთ იმ მნიშვნელოვანი საკითხით საუბარი რომლისთვისაც შევიკრიბეთ დღეს აქ ნუცა რომელ უნივერსიტეტში მიდიხართ ამერიკაში სასწავლებლად პირდაპირ გისვამთ ამ კითხვას ამერიკაში მივდივარ მინერვას университете Сан-Франциско-ში ეს არის ინოვაციური უნივერსიტეტი რომელიც დაარსებულია Harvard-ის პრეზიდენტის მიერ ეს გამოირჩევა თავისი ინტერნეტ პლატფორმით და ინოვაციური სწავლების მეთოდებით ისევე როგორც გლობალური იმერსიის პროგრამით რომელიც განასხვავებს ამ უნივერსიტეტს ყველა ამერიკული უნივერსიტეტისგან როგორ მოახერხეს ზოგადად ამ სასწავლო გრანტის მოპოვება საკმაოდ შრომატევადი პროცესია მე როგორც ვიცი და არც ისე ყველას ერგება რა პროცედურების გავლა დაგჭირდათ და რამდენად რთული იყო თქვენთვის სასწავლო გრანტის მიღების პროცესი არის აბსოლუტურად დამოკიდებული და ჯაჭურ პროცესში, ასე ვთქვათ, მიღების პროცესთან, ანუ არსებობს თალკი აპლიკაცია, მაგრამ ეს აპლიკაცია უნდა იყოს გაგზავნილი თვითონ მიღების აპლიკაციასთან, ანუ იმ თავარ აპლიკაციასთან, რომელშიც მოსწავლე აჩვენებს თავის ნიშნებს, თავის რეკომენდაციებს, სხვადასხვა მიღწევებს და ასე შემდეგ. სასწავლო გრანტის მიღება არის დამოკიდებული უნივერსიტეტზე, არსებობს რაიმე უნივერსალური პროგრამა, რომლითაც ამერიკის ყველა უნივერსიტეტი ხელმძღვანელობს, რეალურად ეს განისაზღვრება თითოეული უნივერსიტეტის მიერ, არსებობს საჭიროებაზე მორგებული და ღირსებაზე, ანუ დამსახურებაზე მორგებული სასწავლო გრანტი, მე პირადად შემხვდა ორივე, იმიტომ რომ დამსახურე 100%-იანი დაფინანსება. ორივე კრიტერიუმი დავაკმაყოფილე საგანგი. და ამისათვის არსებობს ძალიან ბევრი საფეხური, რომელიც უნდა გავიაროთ, არის საკმაოდ შრომატევადი, აპლიკაცია არის, ესეც CSS პროფაილი ქვია, რომელიც College Board-ის ვებსაიტზე იმსება და შემდეგ უკვე ნებისმიერი უნივერსიტეტი გთხოვთ, ანუ გთხოვს, რომ წარმოადგინოთ, ასე ვთქვათ, მხარდამჭერი საბუთები იმისათვის, რომ დაადასტუროთ ჩვენ მე მოწოდებული ინფორმაციის სიზუსტე და ეს იქნება თქვათ საშემოსავლო დეკლარაცია, დამსაქმებლისგან ხელწერილები და ასე შემდეგ. და ამ ყველაფრის გაგზავნის შემდეგ უკვე უნივერსიტეტი გადაწყვეტს მიიღოთ თუ არა და მიღების შემდეგ უნივერსიტეტს ყველა უნივერსიტეტს ცალკე აქვს განსაზღვრული რამდენი პროცენტით დააფინანსებს, ანუ დააკმაყოფილებს შენს საჭიროებას. და როგორია ჩვენი პროცენტული მაჩვენებელი ამჯერად? 100%. რამდენი მოსწავლის მაგალითი ხარ, თუმცა ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. აქ უნდა აღვნიშნო, თუმცა სულ რაღაც 17 წლის არის. ჯერ და უკვე ამდენი მიღწევა გვაქვს ზურგზე, რომელსაც კიდევ უფრო მეტად განვავითარებთ და კიდევ უფრო მეტად წავიწევით წინ ნაბიჯები და მე იმედი მაქვს, რომ ქალების ნარატივის არეალს არასდროს არ დატოვებთ. თქვენ საქართველოში საჯარო სკოლაში სწავლობდით, ესეც აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, რითი იყო გამორჩეული თქვენი სკოლა და რა დადებითი თვისებები აქვს, ანუ არყოფითი სასკოლო განათლება საქართველოში. თქვენი სკოლის მაგალითზე. მე ვსწავლობდი რუსთავის ნიკოლოზ მუსხელიშვილის სახელობის ფიზიკა-მათემატიკურ ნომერო 6 საჯარო სკოლაში. ეს იყო საჯარო სკოლა, რომელშიც გაძლიერებულად ისწავლებოდა ფიზიკა-მათემატიკა ეს საგნები და მე ვფიქრობ, რომ ძალიან იღბლიანი აღმოჩნდი ამ განხრით, იმიტომ რომ ძალიან მაგარ სკოლაში მომიწია სწავლა 12 წლის განმავლობაში და ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო სკოლა და აღწე რატომ? იმიტომ რომ ძალიან დამსახურებული, ძალიან ღირსეული პროფესიონალი მასწავლებლები გვასწავლიან და ყველაფერი რაც ისწავლება არის მართლა
საინტერესო, მნიშვნელოვანი და ფიზიკა, მათემატიკა მართლა ძალიან მაღალ დონეზე დგას ამ სკოლაში. Და მე ვიტყოდი, რომ საქართველოში განათლების სისტემა საკმაოდ კარგად დაისახება ჩემ სკოლაშიც. ვიტყოდი, რომ ძალიან ბევრი დადებითი თვისება აქვს საქართველოში განათლების სისტემას, თუნდაც ის, რომ იმ საკითხების მრავალფეროვნება, რაც თუნდაც მოდის იქიდან, რომ მოსწავლე თავისი მიზნებისა და ინტერესების გაუთვალისწინებლად, ანუ მიუხედავად ყველანაირად, ყველასაგანზე ცდილობს, რომ რაღაც ყველასაგანზე ცდილობს რაღაც წარმოდგენა შეიქმნას, ეს ძალიან გვეხმარება იმაში ჩვენ მოსწავლეებს, რომ ქონდეს ზოგადი განათლება, რომ არ ვიყოთ ჩამორჩენილი დღევანდელ მოვლენებს და რამდენად საჭირო სწორედ ის სიღრმისეული მოვლენების განვითარება უკვე განათლების დროს. ფაქტის გაკეთებას, იმიტომ რომ ყველაფერს აქვს თავისი საზღვარი და მე ვფიქრობ, რომ განათლების სისტემის ერთ-ერთი ხარვეზია ზუსტად საქართველოში ის, რომ მე ვფიქრობ, ზედმეტად გადატვირთულია პროგრამა და არასაჭირო ხშირ შემთხვევაში. მე პირადად ვარ ტექნიკური მიმართულების ადამიანი, ძალიან მიყვარს ფიზიკა და მათემატიკა, მიყვარს ქიმია, მაგრამ არასოდეს ჩემ მაგალითზე არასოდეს არ ყოფილა ისტორია ჩემი საყვარელი საგანი. და ყოველთვის მიწევდა რატომღაც, რომ ისტორია მესწავლა საფუძვლიან დონეზე, ძალიან მცირე და ჩემი აზრით უმნიშვნელო და არასაჭირო დეტალებში. სხვადასხვა ქვეყნებზე. სხვადასხვა ქვეყნებზე არა, მაგრამ საქართველოს ინფორმაცია ცხადია გამოსადეგია ნებისმიერ დროს, თუმცა არ უნდა გადაიტვირთოს ცხადია განათლების პროგრამა იმისთვის, რომ ბავშვმა შეძლოს აღქმა ამ ყველაფრის. ამერიკაშიც სწავლობდით ფლექსის პროგრამით, ესეც აუცილებლად უნდა აღნიშნო. რითი განსხვავდება, უკვე შედარება მოვახდინოთ, ამერიკული და ქართული სკოლა ერთმანეთისგან? ზუსტად ეს საკითხი რომ გავაგრძელოთ, პროგრამის დატვირთულობა და რამდენად არის საჭირო ზუსტად ის ყველა განხრაში ბავშვის მიერ საკუთარი თავის და ამერიკული მოდელი ეს შემდეგნაირია, ანუ არსებობს რაღაც საავადმყოფო საგნები, ისევე როგორც საქართველოში, მაგრამ ძირითადად ბავშვს აქვს საშუალება, რომ არჩიოს საკუთარი ინტერესებისა და მიზნების შესაბამისად, რისი გაგრძელება უნდა და რისი სწავლა უნდა გაძლიერებული საფეხურით. მაგალითად, მე ამერიკაში მქონდა უმაღლეს დონის კალკულუსი აღებული, ეს იყო უმაღლეს დონის მათემატიკა, იმიტომ რომ მე მაინტერესებდა მათემატიკა. მაგრამ როგორც გათვლით სტუდენტს, მქონდა ესეთი ვალდებულება, რომ ამეღო ამერიკის ისტორია, რომელსაც მე ალბათ არ ავიღებდი, თუ არ მიქნებოდა ამის საოცილებობა. უბრალოდ ამერიკის ისტორია ერთ-ერთი არის იმ საკითხთაგანი, რომელიც გათვლით სტუდენტს საოცილებლად უნდა ჰქონდეს გავლილი ამერიკის სკოლაში. და მე კიდევ ერთხელ გაუსვავ ხაზს იმას, რომ ამერიკის ისტორიაში გავლილი ნებისმიერი საკითხი, რომელიც იქ გავიარე, ჰქონდა საქართველოში გავლილი. ანუ ამით იმაზე ვაკეთებ აქცენტს, რომ საქართველოში პროგრამა საკმაოდ ძლიერია, საკმაოდ მაღალი დონის არის, თუმცა დატვირთულობა და ბავშვის ასე ვთქვათ ინტერესების ვერ მორგება გვაძლევს იმას, რომ ხშირად პროფესიონალებს კი არ ვიღებთ, ვიღებთ ყველა მხრივ განათლებულ და ამავდროულად ცოტა არ იყოს დაბნეულ საზოგადოებას და მე ვისურვებდი, რომ ამერიკიდან ამერიკის სკოლებიდან და ნუ რა თქმა უნდა ამერიკის სკოლაში თუ აირჩევ დაბალი დონის ისტორიას და მაღალი დონის მათემატიკას, ეს ნიშნავს იმას, რომ შენს რეპორტში, ან რომელსაც უგზავნი უნივერსიტეტებს, აუცილებლად უნდა აღნიშნო რა დონე ქონდა აღებული თითოეულ საგანში, თითოეული საგნის მასწავლებლის რეკომენდაცია ასევე საჭირო. ანუ ის ყველაფერი, რომ შენ რაღაცა ვთქვათ ჩააგდე, რაღაც უფრო მაღალ დონეზე წამოწიე, არ ხდება შეუმჩნეველი. ამერიკულ სკოლაში ამ ყველაფერს აქვს მნიშვნელობა და უნივერსიტეტი ამ ყველაფერს ხედავს. აი საქართველოში ასეთ სისტემაში ხედავ პრობლემას არის ის, რომ უნივერსიტეტში მიღების მთავარი კრიტერიუმი, მთავარი კი არა, ერთადერთი კრიტერიუმი არის ეროვნული გამოცდები. 4 გამოცდა, ვთქვათ 5 გამოცდა შეიძლება ჩააბაროს მაქსიმუმ და всё, ეს არის მარტო, მეტი არაფერი არ ხდება. ანუ სკოლის 12 წლის განმავლობაში რა უკეთებია ბავშვს, რა იყო მისი ინტერესი, როგორი წარმოდგენები აქვს ამ ბავშვზე მასწავლებლებს, რა არის მისი არასასკოლო განათლება, არასასკოლო აქტივობები, რომელი სპორტით არის დაკავებული. ეს საქართველოში არ არის მნიშვნელოვანი. და თვითონ უნივერსიტეტშიც სპორტს არ ექცევა იმდენად დიდი ყურადღება. ამერიკაში სპორტს ექცევა ყურადღება. ამერიკაში ძალიან დიდი ყურადღება ექცევა. გამოცდილებასაც მიექცა ყურადღება, როგორც ჩანს. ყურადღება და არა მარტო ჩოგბურთის გამოცდილებას, ნებისმიერი გამოცდილებას, რომელიც მე მქონია სამოქალაქო განათლების სფეროში, არა მარტო სამოქალაქო განათლების სფეროში, საერთაშორისო ოლიმპიადებზე, რომელთაც თქვა ჩემი სკოლა წარმოდგენია, არა ერთ სხვადასხვა ქვეყანაში. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა მიენიჭა და მე ვფიქრობ, რომ ამას ერთ-ერთი ძალიან დიდი მნიშვნელობა უნდა ენიჭებოდეს ქართულ სკოლებში, ქართულ უნივერსიტეტებში მიღების პროცესში. და რა სისწავლეთ ამერიკაში? ფინანსებს ამერიკაში. რა გეგმები გაქვთ სწავლის დასრულების შემდეგ? მე ვიცი, რომ ძალიან საინტერესო გეგმები გაქვთ თანაც საქართველოს წარმოჩენით მსოფლიო ბაზარზე. მე სადაც ვფიქრობ, რომ საქართველოს აქვს ძალიან დიდი რესურსი გამოიყენოს, რომელიც შეიძლება გამოიყენოს ისე, როგორც ჯერ არავის არ უნახავს საქართველოს გარეთ ევროპაში და ამერიკაში. სამწუხაროდ ვერ ვახერხებთ ამ რესურსის რეალიზებას და ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი და წარმატებული ძლიერი მეწარმეები გვჭირდება საქართველოში იმისათვის, რომ იდეები წამოწიონ წინ და ერთიანად, ერთობლივად ქართული პროექტით შექმნან ის, რომ იყოს კომპანია, რომელშიც ძალიან დიდი მნიშვნელობა მიენიჭება, ვთქვათ,
დაოფერონებას, ასეთ ქართულ საფუძვლებს, ქართულ საწყისებს, რომელიც შემდეგ გატანილი იქნება ევროპისა და ამერიკასა. ანუ მრავალფეროვანი გვაქვს და გვაქვს ამაყო. გვაქვს ეს აქედან მოდის ჩემი იდეა ზუსტად, მე ფინანსებს ვისწავლი ბაკალავრიატზე, შემდეგ ბიზნეს ადმინისტრაციის სკოლაში მინდა მაგისტრატურაზე სწავლის გაგრძელება და შემდეგ უკვე მეწარმეობით ვარ დაინტერესებული, როგორც უკვე შეგიძლია თქვა და რა ვიცი. რა მიმართულებით საპირებთ მეწარმეობას? იცით რა არის, მაქვს კონკრეტული იდეები, მაგრამ ჯერ მოდით აი მოდავტოებ ამ იდეებს, იმიტომ რომ ჩამოყალიბება აკლია და განათლების ეტაპებზე მე ვფიქრობ და იმედი მაქვს იდი რომ ყველაფერს კარგად ჩამოვაყალიბებ და შემდეგ ისე მომავალ თქვენ გადაცემაში დაუცილებლად წარგინდებით. ნუცა, აუცილებლად დაბრუნდება ჩვენს გადაცემაში. ცხადია, ამერიკაში სწავლის დასრულების შემდეგ და იმ მნიშვნელოვანი იდეების განხორციელების შემდეგ, რომელიც ნამდვილად განხორციელდება ამაში, 100% დარწმუნებულები ვარ, წარმატებას უსურვებთ. ცხადია, თუმცა მანამდე უნდა რჩევა გკითხოთ, რას უსურვებთ თქვენს თანატოლებს და რას ურჩევთ, ვისაც უცხოეთში სურს უმაღლესი განათლების მიღება, ნუცა. ჩემი აზრით უცხოეთში განათლების მიღების მსურველთათვის ერთ-ერთი ყველაზე რთული პერიოდი და მე ვიტყოდი დაბრკოლება არის ის, რომ ინფორმაციის ნაკლებობას განვიცდით, მეც განვიცდი როგორც აბიტურიენტი, რომელსაც არანაირი გამოცდილება არ ქონია ამ სფეროში და ძალიან ბევრი რამ არის ისეთი, რასაც ვისურვებდი რომ ცოდნო და სანამ დავიწყებდი კოლეჯებამდე აპლიკაციების მიტანას, ჩემი ვთქვათ CV-ს ჩამოყალიბებას, ჩემი პერსონალური წინადადების დაწერას იმ კოლეჯებისათვის, უნივერსიტეტებისათვის და ვფიქრობ რომ ძალიან მნიშვნელოვანია დავრჩეთ ინფორმირებულები და ყველანაირად გამოვიყენოთ ის რესურსი, რაც გვაქვს ჩვენს საზოგადოებაში. ანუ იქნება ეს ინტერნეტ რესურსი, არსებობს ესეთი საიტი College Board, რომელიც ძალიან ბევრ რესურს გვაწვდის საზღვარგარეთ უნივერსიტეტების შესახებ, მაგრამ თითოეული უნივერსიტეტის ვებსაიტიდან ასევე ძალიან დიდი ინფორმაციის მიღება შეგვიძლია. ამავდროულად საქართველოში არიან ისეთი ორგანიზაციები, რომლებიც ზუსტად ამ პრობლემატიკაზე მუშაობენ, რომ ბავშვებს არ აქვთ ინფორმაცია და არის ძალიან კარგი, ასე ვიტყოდი, ტვინი საქართველოში. ძალიან კარგი მენტალური აზროვნების უნარი და ინფორმაციის გავრცელების თვალსაზრისით შედარება არ არის გასულწლებთან შედარებას თუ მოახდენთ. ძალიან მიხარია ეს ყველაფერი. დიახ, და არსებობს საერთაშორისო განათლების ცენტრი, ამერიკული განათლების ცენტრი, რომელიც მე პირადად ძალიან დამეხმარა აპლიკაციის პროცესში კოლეჯებში და ძალიან გამარკვია, იმიტომ რომ ყველაფერი უნდა იცოდეს ქართულმა მოსწავლემ, სანამ წავა ძალიან ბევრი რამ არის, რომლის დეტალი, დიახ, ანუ თქვა დაფინანსება იქნება ეს განსახლება იქნება, რა პირობებში უნდა იცხოვრო, რას გასწავლიან და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი დასაზუსტებელია, ამიტომაც მე ვურჩევდი რომ გამოიყენონ ეს რესურსი, მივიდნენ ასეთ ორგანიზაციებში, იკითხონ რჩევა და ძალიან იყვნენ ფარების არეალში გამოცდილება. ძალიან დიდი მადლობა, ნუცა. წარმატებებს გისურვებ, ცხადია, იმ მოტივაციისთვის დიდი მადლობა, რომელიც დაგვიტოვა დღეს გადაცემაში და იმ პირობასაც აუცილებლად ვიმახსოვრებ, რომელიც გაეცი დღეს კალების ნარატივის არეალში პირდაპირ ეთერში. ნუცა მეტრებელი, რუსთავის ფიზიკა-მათემატიკის სკოლის გურს დამთავრებული, ძალიან დიდი გეგმებით, უკვე დიდი გამოცდილებით და საინტერესო აქტივობებით, რომელიც განვიხილეთ დღეს კალების ნარატივში და განვაგრძელებთ, რა თქმა უნდა, ცხადია, განვაგრძელებთ მის აქტივობების განხილვას სწორედ კალების ნარატივის არეალში. და ბრიტანული ბესტსელერისა და თინეიჯერების ერთ-ერთი ფავორიტი ნაწარმოების გიკი გოგოს ავტორი საქართველოში იმყოფება, ალბათ მუცასაც აქვს წაკითხული ეს ნაწარმოები. ჰოლის მეილი თბილისის საერთაშორისო წიგნის ფესტივალის ფარგლებში მკითხველებსა და მწერლებს შეხვდა, ძალიან მნიშვნელოვანი გამოცდილება გაუზიარა, გარდა ამისა ბრიტანელმა მწერალმა იმისთვისაც მოიცალა, რომ კალების ნარატივისთვის მიეცა ინტერვიუ. მას შეხვდა ჩვენი ჟურნალისტი ელენე ჩომახიძე და ვნახოთ საინტერესო დიალოგი. Holly, first of all, thank you for this chance and for your time. Holly, პირველ რიგში მადლობა თქვენი დროისთვის. ძალიან მოხარული ვარ, რომ თქვენთან ინტერვიუს ჩაწერის საშუალება მომეცა. როგორც ვიცი, ცხოვრების გარკვეულ ეტაპზე მოდელობითაც იყავით დაკავებული. მოდით მოგვიყევით თქვენი ცხოვრების აღნიშნულ პერიოდზე. For me modeling was always an accident. მინდა გითხრათ, რომ სამოდელო ინდუსტრიაში შემთხვევით მოხვდი, ხოლო მწერლობა ძალიან პატარაობიდან, ფაქტობრივად 4 წლის ასაკიდან მინდოდა. სწორედ ამ ასაკიდან დაიწყე ჩემი სურვილების რეალიზაცია ზება და პატარ-პატარა მოთხრობების წერა. რასაკვირველია იმ შესაძლებლობების ფარგლებში, რაც 4 წლის ასაკში მქონდა. ასე რომ მე ყოველთვის ვიცოდი თუ რა მიმართულებით ვისწავლიდი უნივერსიტეტში და რა იქნებოდა ჩემი საქმე მთელი ცხოვრების განმავლობაში. მოდელობა შეიძლება ითქვას, რომ ლირიული გადახოვა იყო ჩემს ცხოვრებაში. 15 წლის ასაკში ერთ-ერთმა სამოდელო სააგენტომ შემამჩნია და მიმიწვია. რის შემდეგაც გარკვეული პერიოდის განმავლობაში ვითანამშრომლე მათთან, თუმცა უნდა გამოგიტყვით
მიიჭრდეთ, რომ როგორც მოდელი ვერ გამოვდექი პროფესიონალი. ხშირად მქონდა წარუმატებლობები ამ საქმიანობაში. Კიდევ ერთი რაც მინდა აღვნიშნო არის ის, რომ მე არასდროს მომწონდა საკუთარი თავი სკოლაში. Ვთვლიდი, რომ მახინჯი ვიყავი და გარკვეულწილად, როდესაც სამოდელო საქმიანობით დავკავდი, მქონდა ილუზია, რომ მოდელობა უფრო ლამას და პოპულარულს გამხდიდა, რაც ასე არ მოხდა სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ. So about another transformation in your life. Შემდეგ რამ განაპირობა ის, რომ თქვენ წერა დაიწყეთ? Ანუ როდის და რატომ მოხდა ეს? Period of time in your life. Როგორც დასაწყისში აღნიშნე, წერა ჩემი ყველაზე სასურველი საქმიანობა იყო ბავშვობიდანვე. Დედა ჩემი ინგლისური ენის მასწავლებელი იყო და მას დიდი წვლილი მიუძღვის ჩემი მწერლობისადმი ასეთი განსაკუთრებული სიყვარულის ჩამოყალიბებაში. მახსოვს, წლინახევრის ვიყავი პოემებს, რომ იკითხავდა დედა. წლების შემდეგ ისე მოხდა, რომ ამბების გამოგონება და შემდეგ მათი ფურცლებზე გადმოტანა ჩემი ყველაზე საყვარელი საქმე გახდა. შემდეგ კი ცხოვრების მთავარი პროფესია და შემოსავლის წყაროც. წერას ძალიან სერიოზულად დაახლოებით 26 წლის ასაკში მიუდექი. რა იყო თქვენი ინსპირაცია, როდესაც გიკი გოგოს წერდით და არის თუ არა აღნიშნული წიგნი ავტობიოგრაფიული? Რა პარალელების გავლება შეიძლება თქვენსა და წიგნის მთავარ პერსონაჟს შორის? მანამდე, ვიდრე გიკი გოგომდე მივიდოდი, იყო გრძელი 20-წლიანი გზა, როდესაც მე ძალიან სევდიან და ტრაგიკულ ისტორიებს ვწერდი და ეს ნაწარმოებები მოწონებით არსარგებლობდა. მეტიც, ყოველთვის უარით მისტუმრე დრენ, როდესაც გამომცემლობას ვაკითხავდი. ერთხელ ჩემმა მეგობარმა მირჩია, იმ პერიოდზე დამეწერა, როდესაც მოდელი ვიყავი თინეიჯერობის ასაკში. თავიდან ვიუარე, რადგან მე არასდროს ყოფილვარ კარგი და წარმატებული მოდელი და რატომღაც ვიფიქრე, რომ ეს ჩემი ისტორია არავისთვის იქნებოდა საინტერესო. იმავე საღამოს მეგობრებთან ერთად ცოტაოდენი ალკოჰოლის მიღების შემდეგ სახლში მისულმა გიკი გოგოს პირველი წინადადება დავწერე. მე ჰარიეტ მანერსი ვარ, გიკი გოგო. ამის შემდეგ მე გავაცნობიერე, რომ ეს წიგნი მოდელებზე კი არ იქნებოდა, არამედ იმ შეგრძნებებზე და პრობლემებზე და განცდებზე, რაც თინეიჯერ გოგოებს აქვთ სწორედ 15-16 წლის ასაკში. ასე გადავწყვიტე, რომ ჰარიეტ მანერსის პერსონაჟის დახმარებით ჩემი პრობლემების შესახებ მომეყოლა საზოგადოებისთვის, თუ როგორი გარიყული და მარტოსული ვიყავი სკოლაში. ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს წიგნი ავტობიოგრაფიულია? ნაწილობრივ. მე ძალიან არაპოპულარული და გიკი ვიყავი სკოლაში. მეც ვიყავი მოდელობით დაკავებული. ასე რომ ცხადია, ნაწილობრივ ავტობიოგრაფიული წიგნია გიკი გოგო. ძალიან საინტერესოა, რა შეიცვალა თქვენს ცხოვრებაში გიკი გოგოს პირველი წიგნის გამოსვლის შემდეგ. ფაქტობრივად ყველაფერი. მანამდე, ვიდრე გიკი გოგოს პირველი წიგნის წერას დავიწყებდი, თითქმის დანებებული ვიყავი. მუშაობდი მიმტანად, პიარის სპეციალისტად, მასწავლებლად და ასე შემდეგ. ცადე ბევრი რამ, რადგან წერაში, როგორც უკვე გითხარით, არ მიმართლებდა აშკარად. გიკი გოგოს პირველი წიგნის გამოსვლის შემდეგ ჩემი ცხოვრება რადიკალურად შეიცვალა. წიგნი გახდა ბესტსელერი. ახლა წერა უკვე ჩემი შემოსავლის წყაროა. You're a woman and you're თქვენ ხართ ქალი და თან საკმაოდ წარმატებულიც. მიღებული გაქვთ არაერთი პრესტიჟული ჯილდო, მაგალითად Waterstones Children's Book Prize-ისა და Leeds Book Award-ის ჯილდოები. ადვილია დღეს ქალისთვის თავის დამკვიდრება თუნდაც იმ ინდუსტრიაში, რომელშიც თქვენ საქმიანობთ? ძალიან ხშირად ჩვენ ქალებს, ახალგაზრდა გოგონებს, გვაქვს თავდაჯერებულობის ნაკლებობა. არ და ვერ გვჯერა, რომ ჩვენ რაიმე ღირებულების შექმნა შეგვიძლია, იმიტომ რომ გარემო და საზოგადოება ხშირად ამის მიზეზია. ჩვენი შიშების და თავდაუჯერებლობის მაპროვოცირებელი. ორმაგად მწვავე დგას ეს პრობლემა იმ ქალებში და გოგონებში, ვინც სკოლაში ბულინგის მსხვერპლი იყო. პირადად მე სკოლის ასაკში ძალიან დაბალი თვითშეფასება მქონდა და არ მეგონა, რომ რაიმე ღირებულის გაკეთებას ან შექმნას შეუძლია ვწლებდი ცხოვრებაში. გარდა ამისა, მე სისტემატიურად მეუბნებოდნენ გარშემომყოფები, რომ წერა ძალიან რთული იქნებოდა ჩემთვის და რომ მე ამას თავს ვერ გავართმევდი, რომ მე არაფერი საინტერესოს შექმნა არ შემეძლო ამ სფეროში. რასაკვირველია, მე ეს მიქვეითებდა თვითშეფასებას, მაგრამ მეორეს მხრივ ეს იყო გამოწვევა და მე ეს ნაბიჯი, როგორც რისკი და გამოწვევა, ისე მივიღე. ერთია, როდესაც არ გაქვს საკუთარი თავის რწმენა და მეორეა, როდესაც იმ სოციუმში გიწევს ცხოვრება, რომელიც მუდმივად გიქვეითებს თვითშეფასებას და მოტივაციას ცხოვრებაში. ცხადია, თავდაჯერებულობა ან მისი არ ქონა შესაძლოა იყოს თანდაყოლილი ადამიანისათვის. თუმცა რასაკვირველია, საზოგადოების განწყობა და დამოკიდებულება ძალიან დიდ როლს თამაშობს, როგორც თვითშეფასების ზრდაში, ისე მის დაქვეითებაში. ეს ყველაფერი ორმაგად მძაფრად გვხვდება ქალების შემთხვევაში.
think that your voice is important. Do you think that your profession? Пикропт ту ара ром ткен рогорц мцэралс гакт гия платформа да шедарабит мети сашвалеба имиса ром исауброт им проблемебзе ромсац адамянеби ацдебиан ткен гашемо да зогадат мсоплиоши тан эс гаакетот исе ром ар дакчирдет конкретика да мхатрулат гадмоцет ткени саткмели Yeah completely so I mean with my books ту дакурдебит нахавт ром квела чеми цигни злиер гансхвавебул да арц ту исе калур калебзия им калебзия ромлепсац уквард да изи Идет математика, меценирепа, физика, да, асе шемдек. Ромлебит мет наклебат гасули ариан стандарт улопиш чарчодан. Литература чемтвис аудиториям да хмис митуданис голазе саугетесо гза. Чемтвис рогорц калиствис мишнелования ром, чеми хма исмодес. Цигники амис идеалури сашуалеба. Медарц амунебули вар, ром литература цалиян дид ролс тамашопс, да и тамашепс калебис гадзлиерепаши. Фестивальзат ви сауброт. Есарис пирвели шемтхвеба, родесац ткен агнишнул фестивалс эстребит. Могигавит ткени шехведрис шесахеп, мкитхолтан да асеве им штабечдилебеби шесахеп, ромелиц агнишнули шехведрис шемдек гагичндат. Месасиамовнут гаоцебули вар картвели мкитхолебит. Пирвели кавшири картвел мкитхолтан сами цлис цилм конда, родесац. Сакартвелоши пирвелат чеми цигни гасагитет гамовида. Машин вигебди араэрт дадебит шетропинеба социалур кселши чеми შემოქმედების სხვადასხვა ქართველი თაყვანისმცემლისგან. Მე შევატყვა რომ ქართველი მკითხველი ძალიან ლოიალურია. Მე ყოველთვის მქონდა მას შემდეგ იმის სურვილი, რომ პირადად შევხვედროდი ამ ადამიანებს და მქონოდა მათთან პირდაპირი კომუნიკაცია. Ძალიან მიხარია რომ ჩემი მოლოდინები იმაზე მეტად გამართლდა, ვიდრე ველოდი და ამ ადამიანებმა ძალიან დიდი სიხარული მაჩუქეს შეხვედრისას. Касулт Алсертерти интервью шит кое нагнишнет ром. Ахалик омедиури жанрис натар моебзеит габдит мушаобас. Куит харит расунда велодо тахло мумавалши. Ранатар моебзея саубари. Асебет кое нам интервью ши агнишнет ром. Манам девидре ахалит цигнист эрастаит габдит самукзаурода пиребдит сасвас. Арталия. Мевигави самукзаурод. Чинечиде мевиги арачуауле бреви эмоции питеш тапеч дилебеби. Чинетиден чамусули шемдек. Шеудеки ахалит цигнист эрас. Кетрует ром ме укве давас руле масе мушаоба да ахалит цигним зи синатлес момавал цэлс нахавс. Тагим хелста кетрует ром эс ар арис да ар икнеба эрти цигни. Арамед икнеба цигнеби серия, ромели цигнеба комедиури жанрис. Гиги Гогос взгавсат тум цамшем тховаш историеби ганвитардеба ара эрти Гогонас, арамед раамдениме персонажи сиргулю, ано тито цигни тито Гогонас история шеехеба. Да булус, гуитхарит расуч чевдит картуэл дзарлепс. Ძალიან ბევრი წლის განმავლობაში მე არანაირი სარგებელი არ მქონდა ჩემი შემოქმედებისაგან. Არც ემოციური და არც მატერიალური. Ამის მიზეზი კი ერთადერთი რამ იყო. Მე არ ვუსმენდი ჩემს თავს. Დღეს უკვე ვფიქრობ და ყველა დამწყებ მწერალს ვურჩევ რომ წერონ იმ ჟანრში, იმ სიტყვებით და იმ თემებზე, რაც მათ ყველაზე მეტად უნდათ. Მოусმინონ საკუთარ გულს და სურვილებს. Დრამა და ტრაგედიები არ იყო ჩემი მიმართულება და ეს გამოჩნდა კიდეც წლების შემდეგ. Ахлак и им жанрши ромелшит цер, тав залиян комфортулот да беднират вгрдзноб. Церелма унда моусмино сакутар тав спирол рикши. Эс арис гасагеби, им твиткмаqopilebis да бедниерэбис, ромелит сауцилебелия. Неписмиери адамианисатвис карьераши. Ახალინათების განსაკუთრებული ლოკაციიდან გესალმებით კვლავ ცხადია მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად თათუ ჩორბაჩიძე ჯორჯენ დენს კლუბის დამფუძნებელი და კიდევ სხვადასხვა რეგალიის მფლობელი რომელსაც აუცილებლად გავარკვევთ თათუსთან ერთად თათუ ღმის მადლობა მობრძანებისთვის ქალების ნარატივის არეალში გაერთიანებისთვის თათუ არის ასევე ფსიქოლოგი პირველადი პროფესიით და ამთავრებს კიდეც მაგისტრატურას ამ მიმართულებითაც მუშაობს რამდენად კომფორტულად გრძნობთ თავს ახალინათების არაჩვეულებრივ გარემოში Татуи მნიშვნელოვანი საქმისთვის, რომელსაც აკეთებს სხვადასხვა მიმართულებით და სწორედ აი იმ პირველი მნიშვნელოვანი საქმით მინდა დავიწყო. Მაგ ჯორჯია 10 წლის განმავლობაში ეხმარება სირთულეების მქონე ჯგუფებს და თქვენი თანამონაწილეობა არის აქ აქტიური. Რა მიმართულებით?
მე 3 წელია ამ ეტაპზე, რაც მაკჯორჯიაში ფსიქოლოგად მუშაობ, ვარ ტრენერი და განათლების სფეროს ვეხმარებით ძირითადად ჩვენი მიმართულებით, ასე ვთქვათ, მასწავლებლებს, სკოლის მასწავლებლებს, ბაღის მასწავლებლებს, სპეცმასწავლებლებს ვატრენინგებთ, ასე ვთქვათ, სხვადასხვა მიმართულებით, რომ ბავშვებს უფრო უკეთესად, ასე ვთქვათ, უკეთესი მეთოდებით ასწავლონ. და შედეგი არ აყოვნებს, რაც მთავარია, ჩვენ ზუსტად გადაცემის პირველ ბლოკში გქონდეს სწავლაზე საუბარი. ყოველთვის აღნიშნავ ხოლმე, რომ ძალიან ადგებათ ის ცოდნა, რასაც იღებენ ტრენინგებზე და იმედი გვაქვს, რა თქმა უნდა, რომ იყენებენ კიდევაც. ხშირად მიმართავენ თათუს დახმარებისთვის. ხუთი წლიდან ბალეტით ხართ დაკავებული. რა იყო თქვენი არჩევანი სწორედ ამ მიმართულებით და რატომ არ გააგრძელეთ? მე ვიცი, რომ საკმაოდ ბევრი წელი სწავლობდით და საკმაოდ ბევრი წელი ცეკვავდით და შემდეგ უკვე სხვა რამეში გადაიზარდა ეს შედეგი, რომელიც ასევე ნაყოფიერია, თუმცა პროფესიულად რატომ არ გააგრძელეთ ამ მიმართულებით? ხუთი წლის ვიყავი რომ შევედი, ეს იყო დედაჩემის ინიციატივა, მას უნდა და ადრე ბალეტზე სიარული და თვითო ვერ დადიოდა და ასე ვთქვათ, მე შემიყვანა ბალეტზე. ძალიან მომეწონა, ძალიან მომეწონა და ჩავერთი ამ საქმიანობაში. 11 წლის განმავლობაში ვცეკვავდი, თუმცა არ იყო ეს ჭაბუკიანი, ასე ვთქვათ, ოფიციალური ბალეტის სკოლა. მე ხელოვნების სკოლაში ვსწავლობდი და ძალიან მიყვარდა ეს საქმიანობა, ასე ვთქვათ, ძალიან ბედნიერი ვიყავი ხოლმე, როცა ვცეკვავდი და ძალიან მინდოდა გაგრძელება ამ მიმართულებით, თუმცა რაღაცა ოჯახში ესე გამოვიდა, რომ აღარ გავაგრძელე. ფსიქოლოგი თუ გახდებიო, იმიტომ რომ უფრო მომგებიანი პროფესიაა. მას მოეკიდეო ესე მითხრეს. ზეს მაყოფილები არიან თქვენი მშობლები არჩევანით. მაყოფილები არიან და მეც მაყოფილები. თუ მოახერხა თავისი ცოდნის რეალიზება სხვა სხვა სასარგებლო საქმეში, მათ შორის ბალეტის ცოდნის რეალიზებაც, რომელსაც ახლა აუცილებლად განვიხილავთ, Georgian Dance Club-ის დაფუძნების ისტორია მოგვეყავით და მთავარი მიზანი. Georgian Dance Club-ის იდეა წამოვიდა იქიდან, რომ ერთ-ერთი ავსტრალიელი გოგონას ვლოგს ვუყურებდი, რომელიც რატომღაც შეყვარებული იყო საქართველოზე და განიხილავდა სხვადასხვა ქართულ ვიდეოებს, ასე ვთქვათ. სიმართლე გითხრათ, დიდად საინტერესო განხილვა არ იყო, მაგრამ რატომღაც შევყევი და რამოდენიმე ვიდეოს ვუყურებდი, რომ ყოველთვის მაინტერესებს ხოლმე ტურისტები რას ფიქრობენ ჩვენზე და შორიდან როგორ ჩანს, ასე ვთქვათ, საქართველო. და ერთ-ერთი ვიდეოს დასრულების დროს ეს გოგო განიხილავდა ქართულ ცეკვებს, უყურებდა და გაოცებული იყო და თქვა, რომ აუცილებლად თუ ჩამოვალ საქართველოსიო, აუცილებლად ვისწავლი, პირობას ვდებ, რომ აუცილებლად ვისწავლი ამ ქართულ მოძრაობებსო. და გავთიშე ეს ლეპტოპი და ძილის პირულას ვიყავი, ასე თქვა და დაიწყე ფიქრი მაგაზე, რომ ისე რომ დავფიქრეთ, ანუ არ არსებობს საქართველოსი ჯერჯერობით ესეთი დაწესებულება, ასე თქვა, სადაც შეუძლია ტურისტს რომ მოვიდეს და ქართული ცეკვა ისწავლოს. და დავფიქრე პრინციპში გან ხორცელებელი ამ იდეაში არაფერი არ იყო. მე თვითონ მეტურისტებისთვის არ არის გამოყოფილი. ცხადია, ნებისმიერ ტურისტს შეუძლია ქართული ცეკვის სწავლა ნებისმიერ. კი. ანუ ესე რომ შევიდნენ დიდი დროის განმავლობაში და ისწავლონ თვეები, არონ კი, მაგრამ აი ერთჯერადი, ეს არის ერთჯერადი გაკვეთილები, რომ უბრალოდ მიხვიდე და რამოდენიმე მოძრაობა, ასე ვთქვათ, ისწავლო. და ეს იდეა გამიჩნდა, რომ აი 2 საათიანი გაკვეთილი რომ იყოს, მოვიდნენ ტურისტები, რაღაც რამოდენიმე ხელი გაშალონ, ასე ვთქვათ, რაღაცა გაიგონ ქართული ცეკვის შესახებ. იყო პოზიტივი და ასე და შეიძლება და მეტნაც გამომიცდია რამდენად სასიამოვნო არის აი ეს უცხო კულტურაში იქაური კულტურის მოძრაობები თათვისება. ძალიან საინტერესოა, ძალიან მხიარულებას იწვევს, ასე ვთქვათ, ხალხში და უფრო კარგად ამახსოვრდებათ. კი ბატონო. ეს არის მიმართული სწორედ ტურისტების მოზიდვაზე საქართველოში, ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წინ გადადგმული ნაბიჯია. ტურისტებს კარგი დარჩეთ სასიამოვნო უფრო მეტი საქართველოს შესახებ და უფრო მეტი გაიგონ ჩვენი კულტურის შესახებ. და როგორია მოთხოვნა თათ? სხვათა ძალიან მაღალია მოთხოვნა, ძალიან ბევრს წერენ, ჯავშნიან შორეული მომავლისთვის, ასე ვთქვათ, ჯგუფებს და გვაქვს სტაბილურად ასე ვთქვათ, კვირაში ერთი დღე განსაზღვრული ამ აქტივობებისთვის, თუმცა თუ დაინტერესება იქნება და ჯგუფი შედგება ნებისმიერ დროს, ასე ვთქვათ, შეგვიძლია მოვერგოთ მოთხოვნას და რამდენი ადამიანი ყავთ დასაქმებული Georgian Dance Club-ში. ჯერჯერობით მხოლოდ და მხოლოდ ერთი მასწავლებელი ყავს და გვაქვს რამოდენიმე ლოკაცია, სადაც ერთჯერადად, ასე ვთქვათ, მივდივართ კონკრეტულ შემთხვევისთან გამომდინარე და ვატარებთ იქ გაკვეთილს. ჯერჯერობით ერთი მასწავლებელი, ასე ვთქვათ, ყოფნის, თუმცა გეგმავთ, რომ მომავალში უფრო დიდი მოთხოვნა როცა იქნება, დაგვჭირდება კიდევ უფრო მეტი მასწავლებლები და გავფართოვდებით აუცილებლად. თავად არ ხარ ჩართული სასწავლო პროცესში? მე თვითონ არა, მე უფრო ორგანიზების კუთხით ვარ, იმიტომ რომ ქართულ ცეკვაში არ ვარ პროფესიონალი, ასე ვთქვათ, და უბრალოდ
фото видео масалазе мушаобда дагегма организаторис 4 თვე 11 წელი. გვერდი არსებობს და შეგვიძლია მოვიდეთ. ფეისბუქზე არსებობს ესეთი გვერდი და შეგიძლიათ მოიწვით. ძალიან მნიშვნელოვანი საქმეა, თუმცა თათულ მარტო სწორედ ამ მიმართულებით არის იდავს ტურისტებს, მას აქვს ასევე ტურისტული კომპანია, როგორც ვიცი. როდის დააფუძნე და რა ბენეფიტებით სარგებლობს სწორედ თქვენი ტურისტული კომპანია კომპასი? თუ სწორად მახსოვს. კომპასი, კი ბატონო. დიახ, მესამე წელი არაც არსებობს ჩემი ტურისტული კომპანია კომპასი, რომელიც წარმატებით მოღვაწეობს ეს სამი წელია ყველა სამი წლის განმავლობაში. ყველა ჩვენი მომხმარებელი ძალიან კმაყოფილი არის, ზარითიც ამაყივარ. ბენეფიტები რაც აქვთ, ეს არის პირველ რიგში ის, რომ ძალიან მოხერხებულია, იმიტომ რომ მისვლა არც არ ჭირდება მომხმარებელს, არის ონლაინ პლატფორმაზე სრულიად დაფუძნებული, მიწერ მოწერით და გაგზავნა გამოგზავნით გვარდება ყველაფერი, იმიტომ რომ დღესდღეობით აღარ არის საჭირო რომ ამობეჭდილი და ხელიდან ხელში გადავცეთ აუცილებლად ეს დოკუმენტები. პირველი ეს და ნებისმიერ დროს ვართ ხელმისაწვდომები, ნებისმიერ საათს, ასე ვთქვათ, და კვირის ნებისმიერ დღეს და ასევე ძალიან დაბალი ფასები, რომელიც საფასო პოლიტიკა ძალიან მნიშვნელოვანია, ხათი. ძალიან დაბალი ფასია. საომალო გეგმები რას უკავშირდება ტურისტების მოზიდვას თუ კიდევ აპირებს ფსიქოლოგიის მიმართულებით რაიმე საქმიანობის დამატებას, იმიტომ რომ უამრავი გაქვთ უკვე თათუ. როგორ უმკლავდებით, არ ვიცი 25 წლის ასაკში, თუმცა უმკლავდებით. ამ ეტაპზე მაგისტრატურას ვამთავრებ და ამ ზაფხულს სამაგისტრო უნდა დავიცვა, ასე ვთქვათ, ამაზე ვარ ორიენტირებული. ვაპირებ, რომ აი აქ სადაც ფეხი მაქვს მოკიდებული ამ ორგანიზაციაში, კიდევ უფრო დიდი წვლილი შევიტანო ჩემი მხრივ და რაც შემიძლია გავაკეთო და ტურისტული ნაწილიც შესაძლოა ბავშვებიდან მოყოლებული, სულ ამბობდი რომ ორი სამსახური უნდა მქონდეს მეთქი სხვადასხვა მიმართულებით, იმიტომ რომ მომწონს მრავალფეროვნება საქმეში და ფიქრობ რომ აი ორი არც ერთ მიმართულება არ მინდა რომ ასე ვთქვათ ჩამოვიშორო, იმიტომ რომ ერთი უფრო ასე ვთქვათ გასართობია ჩემთვის და მეორე უფრო პროფესიული და საქმიანი, ამიტომ ორივე მხარეს ფესტები რომ გამითარდე და რაც მაქვს დაწყებული ბოლომდე მივიყვანო. ძალიან დიდი მადლობა ამ დაპირებისთვის. მე აუცილებლად მოვიკითხავ საომალო ნაბიჯებს თქვენსაც და იმედი მაქვს რომ ექსკლუზივი მექნება ქალების ნარატივის არეალში. თათუ ჩორბაჩიძე, ჯორჯიან დენს კლუბის დამფუძნებელი, ფსიქოლოგი, ძალიან ბევრი საინტერესო ლოკაციის სამუშაო პროცესების მართვის ავტორი, ასე ვიტყოდი, რომელსაც აუცილებლად მოვიკითხავთ მომავალში. ასეთი იყო დღევანდელი ნარატივი, ხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 11 საათზე, მორიგი აქტუალური საკითხებით, მნიშვნელოვანი თემებით და იმოტივაციით, რომელიც დღეიდან გაყვება ხვალამდე დარწმუნებული ვარ. წარმატებულ ორშაბათს გისურვებ, ბედნიერად.